cartoful ține băs Rusetz tu ezahi da ambobrom. Pirda pe Rusetz da niștul iam așim premier ministru care are băsul parlament ce chiar unda ibarb de Molotovis cocktailep sunt da câteb de ganut scădat că jurnalistep să opoziționer ma deputat ma Herman Sabom opoziției naționale si motxonaze. Romlis Mihai Dutați sini interpelații sporma ce ibarb în care băsul trata ma parul ce naționale repten da cauci de bicec cu trebuie scăzte spasofi. Sabos cum itmas are Smith rugur și izleba politicul oponenteps Rusetz agențe zahte da șem dek parlament ce mis mislas da mas sau bărsit, hodestorit, Herman Sabo, guirteba, ahla, pirda, pireteș. Mogi salme bit. Mogi salme bit. Madlobarom, șemo guirtite, da, guit, metro. Irkit. Am sakit, stkoi nam ganshade, bas ratkmaunda mi ubrunde, bitum ce, manam de minderom, da, uitzhot, sau bari, americis, hardav cerit, actit, romelit, semi, o americam, americis armumat geneltat palata, ram nișnu lobasidzen, stkoi s-ar se boli regionul riske, bisponze, aseti documenti smire bada, aseti harda ceris camut shadeba. Aluva, ki dovert ca leteristus. Radcam unde nevismene este cancelarea nișnului. Radcam unde există nișnul în euro, este cancelarea aris orpartiului, anul Republicanilor de Democrate, iertat AKTV ne-am cancelarea. Da, nișnul în euro, am moment și de sat Samaros. Tauidan Mouzia, Gada Azreba, Turas Nishna, Sruset, Hidras Hartres, Armad Gesis, Tony Megobrevis, Tony Gorditarian, Isev Gamotkoan, Hardach Eras, Tav, Kidevert Hel, Apicirebe Nimasrom, Tony Sakit Hebi, Kneve, Tony Territorial, Gomareva, Tony Problembi, Natuis Nishnovanda, Gultana, Hosmi Satania. Tunca, Arunda, Tvitkva Oplevach, Aruna Chauarde, Amgans Hadevis Kamo, Radgan, Amgans Hadevis Parlevrat, Tony Hedotrom, დახმარებები ის პრაქტიკული ნაბიჯები რაც ამერიკა დგამს ჩვენი უკრაინის და მოლდოვის მიმართ ამ პრაქტიკულ ნაბიჯებში საქართველო ყველაზე მწირად მოიხსენიება და ყველაზე ცოტა დახმარება ჩვენსკენ მოდის მაგალითად მოლდოვას სამხედრო თვალსაზრისით დახლობთ 100 მილიონიან დახმარებას დაპირდა აშშში მაშინ როდესაც საქართველოს მიმართ ასეთივე დახმარება 30-35 მილიონი დოლარის ფარგლებში იქნება ეს შეიძლება Ramis Nishna Udesrom, Mihodot, Chinese strategul partnerovisa, America Shirtov Stateps, Armostons, is neltpili poziția Romelit Saktos Helsfleva, Saks, Ukrainis conflict și Odesat, Ertis Hrutitko, Stilobtrom, Wachino Tramdena, Tanam Gznobe Biwart, Mati Tragedis, Holomeroscru, Premier Scan, Ganshadeva, Ritorica, da Toni, Ukrainis Mimart, Titko Sarit Sleva. Როგორც მოიქცევა საქართველო, შესაბამისი განცხადებები და დახმარებები ექნება ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან. Ეს ომი, რომელშიც ახლა უკრაინა იმყოფება რუსეთის წინააღმდეგ, ისეთი კონფლიქტია, სადაც თითქმის შეუძლებელია, რომ რაღაცნაირი შუაშისტური პოზიცია დაიკავო და მარტივად გასაგებია, ვინ არის ბოროტი და ვინ არის კეთილი ამ ომში. ხო და როდესაც შენ მიხედავთ იმისა, რომ შენი სტრატეგიული პარტნიორები ამერიკა, ნატო კაცრად უკრაინის მხარეს დგანან, ყოველდღიურად აწვდიან შეიარაღებას, Odgovorul tehnologiei. Odată ce în amis ponze, răzneiri sășuală poziția gicauia. Es șans mimart mat megobrovas răzneirat anelips. Anu am gând să dăbe bis miuhedavatu. Am gând să dăbe bis paralelurat. Cei își urgau șansiri, cei ni poziții. Cătrat gamu xatuit dam. Cărat gamu xatuit. Ise Davi Bruno tiscetil gând scoba. Ima ve doneze. Anu tiscetil gând scoba. Trezat saris. Am își cazgas mămida. Ima ve doneze. Rogorit cu echipa de cei rom.
უფრო ჩვენ მართველ პარტიის ხელმძღვანელებს უფრო კაფიო და გასაგები პოზიცია როქონდათ სანქციებთან მიმართებაში, უკრაინის ომის მიზეზშედეგობრიობასთან მიმართებაში თუ ასე შემდეგ. Ბიჭი, რა მაინტერესებს, საშუალო პოზიცია ახსენეთ და სანქციებიც, რა თქმა უნდა. Როგორ გონიათ, რა სახის სანქციები შეიძლება რომ დააწესოს საქართველოს იმისთვის, რომ თქვა რუსეთი დააზარალოს და ასევე ქვეყანა არ დაზიანდეს. Თქვენ თქვით ხელისუფლების ამ საშუალო პოზიციაზე, თქვენ სიტყვებს ციტირებ. Პრემიერისგან ვისმენთ მუდმივად განცხადებებს, რომ საქართველო არ იქნება და რა თქმა უნდა არ არის გამტარი და სანქციების გვერდისავლას საქართველოს გავლით ვერავინ ვერ მოახერხებს. Გარდა ამისა ვისმენთ განცხადებებს, რომ ის პრემიერის რადგან ახსენეთ, პრემიერის განცხადებები გვაქვს მოსმენილი, რომ ქვეყანა აქტიურად არის მხარდაჭერის პროცესში ჩართული. Თქვენ როგორც მართველი გუნდის ოპონენტს, როგორ მიგაჩნიათ კიდევ რა უნდა გააკეთოს ქვეყანა იმისთვის, რომ თუნდაც თქვენი შეფასებით საშუალო პოზიცია არ იყოს, ვთქვა, საშუალო პოზიცია და არ იყოს შეფასებული მათი ნაბიჯები და ასევე ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ჯობია შემდეგ კითხვისთვის შემოვინახოთ ამ თემას საუბარი. Რა უნდა გააკეთდეს რეალურად ახლა თქვენთვის ოპოზიციისთვის, რომ იყოს უფრო სარწმუნო მათი მხარდაჭერა? Ერთი რაც უნდა გააკეთოს ჩემი აზრით, ალბათ ინფორმაციული კამპანია საწარმოები იმაზე, თუ რა სანქციები არსებობს და იქიდან რას უერთდებით და რას არ უერთდებით. Ეს აღმოფხვრიდა სპეკულაციებს ნებისმიერ ამ თემაზე. მეორე, ალბათ საჭირო იქნება, რომ ისევე პრემიერ-მინისტრი, რახან მასზე საუბრობთ, იმ რიტორიკიდან, რომ სანქციები არ მუშაობს თუ ასე შემდეგ, გადაერთოს იმ რიტორიკაზე, რომ ჩვენ ყველა ისეთ სანქციას, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ დასავლური მარწუხი რუსეთის გარშემო შეიკრას, შეუერთდებით და არ ვიქნებით შავი ხვრელი. Აი ამეების უფრო თითქოს როგორ არის, იცით, ხელისუფლება რაღაცნაირად თითქოს გაყოფილია. Ერთი ნაწილი, მაგალითად ფინანსთა სამინისტრო ამბობს, რომ საქართველოს საბაჟო მკაცრად კონტროლდება და ყველანაირ სანქციას უერთდებით. Შემდეგ პრემიერისგან გვესმის განცხადებები, რომ სანქციები არ მუშაობს. Შემდეგ შეცვლის თითქოს ამ პოზიციას. Ანუ რაღაცნაირად ისევ გამეორდები, ნელთბილი დამოკიდებულება ჩანს ჩვენი ხელისუფლების მიმართ და ეს არის კრიტიკის ობიექტი. Თორედ ჩვენ მართლა შეიძლება, რომ ყველა იმ სანქციას, რომელსაც მნიშვნელოვანია, რომ შეუერთდეთ, შეერთებული ვართ, მაგრამ ერთი რომ ამაზე არ არის კომუნიკაცია საზოგადოებასთან და მათ შორის არც პოლიტიკურ სპექტრთან. Კიდევ ერთი კითხვა მაპატიეთ გაწყვეტინებთ, ცოტა დრო გრჩება და მინდა რომ მოვასწრო კიდევ რამდენიმე შეკითხვა. Ბოლო დღეებში ისევ გააქტიურდა უკრაინული ოფიციალური პირებისგან განცხადებები, რომ საქართველოში მეორე ფრონტი უნდა გაიხსნას. Რას უკავშირებთ აღნიშნულს? ჩვენ სწორედ ამ კონტექსტში ვსაუბრობდით პრემიერის განცხადებებზეც და უკრაინისგან მომდინარე, ვთქვათ, შეფასებებზეც. Რა უნდა გააკეთდეს აი ეს ასეთ დროს, თქვენ როგორ მიგაჩნიათ? როგორია პოზიცია თქვენი? Ცალსახად უკრაინელი მაღალჩინოსნების ის განცხადება, რომ კარგი იქნება და მათ კარგი იქნება და საქართველოს მეორე ფრონტი გახსნილიყო ან მოლდოვაში ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ძალიან გასაგებია ადამიანურ დონეზე. დღეს რო იგივე ხდებოდეს საქართველოში, რაც უკრაინაში ხდება და უკრაინაში მშვიდობა იყოს, ასე ვთქვათ. არც მეც გამოვიდოდა და ვიტყოდი, რომ ყირიმში მეორე ფრონტია გასახსნილი, იმიტომ რომ ეს რუსეთის ძალებს დაყოფდა და უფრო მარტივი იქნებოდა ამ ბოროტებასთან გამკლავება. თუმცა ჩვენ ამ განცხადებებს არ უნდა შევხედოთ ისეთ თქოს ამ ჩვენს მეგობრებს, მართლა მეგობრებს, ჩვენთვის ტრაგედია და ცუდი უნდათ, არამედ უნდა ვეცადოთ, რომ უმაღლეს დონეზე აუხსნათ ის კონტექსტი, რომ ჩვენთვის მიუღებელია იმ დაკარგული ტერიტორიების ძალით დაბრუნება, რადგან შემდეგ ამ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადამიანებთან ერთად ცხოვრება გვინდა და არა იქ იარაღით შესვლა, რომელიც გამორიცხავს ჩვენ შორის სამომავლო მშვიდობას. ასე უპასუხებდი მე, რომ მთავრობაში ყოფილიყავი ამ განცხადებას და არა იმ რაღაცნაირი აგრესიული დამოკიდებულებით, როგორ გასაგებია თქვენი პასუხი, თუმცა ის განცხადებები, რომელიც თქვათ გაკეთდა, რომელიც ქვეყნისთვის არის ხო რეალურად ალბათ დამეთანხმებით დამაზიანებელი, ამ დრომდე თქვათ არ მიგვიღია ქვეყანას არანაირი თქვათ დამადასტურებელი ფაქტები. გულისხმობ ბრალდებებს სანქციების გვერდისავლასთან დაკავშირებით. და ასევე აქვე მინდა კითხოთ, რომ დღეს თქვენი განცხადება, რითიც დავიწყე თქვენთან საუბარი, თქვენ ამბობდით, რომ ქართლოც
გამოცნობას რუსეთს თუ ეძახი და ამბობ რომ პირდაპირ რუსეთის დანიშნულია, მაშინ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს პარლამენტში არ უნდა იბარებდე და პირდაპირ მოლოტოვის კოქტეილებს უნდა აკეთებდე. აი ამ თქვენი განცხადებიდან გამომდინარე ოპოზიციის როლი როგორია, ოპოზიციის პასუხისმგებლობა როგორია მართველი გუნდის მიმართ გაკეთებულ განცხადებებში და ზოგადად ქვეყნის იმიჯთან დაკავშირებით, სწორედ მართველი გუნდი არის ხომ ახლა ხელისუფლებაში, ქართული ოცნება ახლა ხელისუფლებაში. Როგორია თქვენი ოპოზიციის როლი, როგორია თქვენი პოზიცია და როგორ შეიძლება შეფასდეს საბოლოო ჯამში ყველა ის ბრალდება, რომელიც დღეს უკრაინის მაღალჩინოსნების განისმის? Იმ ნაწილში აბსოლუტურად დაგეთანხმებით, რომ ნებისმიერი უარგუმენტო და დაუმტკიცებელი განცხადებები უნდა გაირჩეს და შესაბამისი პასუხი უნდა გაეცეთ, მაგრამ გონია, რომ ახლა ამის დრო არ არის და ასეთ განცხადებებზე ჩვენ შემწყნარებლები უნდა ვიყოთ. გასაგებია, ხალხი ომშია, ჩვენ ომსაც ომობენ და შეიძლება ვიღაცას რაღაც შეეშალოს და არასწორი განცხადება გაავრცელოს, ხო? რაც შეეხება ოპოზიციის და ხელისუფლების დამოკიდებულებას, მე თქვენი ოპოზიციის სახელით ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ. ერთი რაც შემიძლია ცალსახად თქვა არის ის, რომ სიტუაციიდან და ჩვენი დამოკიდებულებებიდან ადეკვატური და ლოგიკურად მიმდინარე უნდა იყოს ჩვენი ქმედებები. და ამ შემთხვევაში ჩემი ის განცხადება, რომელსაც თქვენ ციტირებდით, იყო ლელოს იმ მოთხოვნასთან, რომ პრემიერი დაიბარონ მთავრობ პარლამენტში და რაღაც კითხვები დაუსვან. მე უბრალოდ ლოგიკურად არათანწყობილი მგონია, როდესაც რაღაც მართლა ფიქრობ, რომ პრემიერი აქ მოვიდა, შენ რაღაც კითხვებს უპასუხებს და თან გონია ქართული ოცნება, რუსეთის მიერ დასმული ხელისუფლება. ეს ორი რამე ერთმანეთთან უბრალოდ ვერანაირად ვერ მოდის. ან ერთი უნდა გჯეროდეს, ან მეორე, ან ერთს უნდა აკეთებდე, ან მეორეს. რა თქმა უნდა, პოლიტიკური კულტურის ძალიან კარგი ნაწილი იქნებოდა, რომ ჩვენ ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც გქონდეს იმდენი ურთიერთმდობა და ლაპარაკის იმდენი პოტენციალი, რომ რაღაცა საკითხი რომ მნიშვნელოვანი გონია, შეგვეძლოს პრემიერი დავიბაროთ და მართლა კითხვები დავუსვათ, მან მართლა გვიპასუხოს. და ეხლა რასაც ლელო მოითხოვდა, ეს ხო გასაგებია, რომ იქნებოდა უბრალოდ პრემიერის დაბარება იმისთვის, რომ გალანძღო, როგორი ცუდია ის და რა თქმა უნდა ამის მოსასმენად პრემიერი არ მოვა და შესაბამისად მთელი ეს მოთხოვნაც რაღაცნაირ ელფერს იძენს, ისეც თითქოს ეს არის მოთხოვნა მოთხოვნისთვის და არა მართლა სიტუაციის გარკვევის მცდელობა. ამის თქმა მინდოდა უბრალოდ ამ განცხადებით.